Catirat, este bari, Androistus, Isevar, este alucoli, rače, hebati, madamiane, psomlebic, mim de bari, teritoria za mușaoben, damat, epizodat, alebi, matus, atarar, este nobili, radgan, eșem, hova, guian, gamit, dah, lobit, orsa, atzemoh, da, da, črilia, da, șavebulia, sami, adamiani, ori, matgani, aris, da, črilia, da, rogorčo, tu sari, este nobili, amadamiane, spirola, di dahmane, best, orat, tuit, hilole, magauzies, adgilobriu, bis poziția, sa če, hebat, adgilobriu, bi ambobedrom, akcelian, hirat, hdebam, scaușișem, hova, da, matuke, ara, ertan, mimartas, rogor. Poliția, ASEV, Merias, Magram, Uședegot, Rogorci Sinjan, Babem, Gansa, Kutrebuli, Sihirit, Debak, Rogorci Kučuri, Garčevebi, ASEV, Šejera, Rebuli, Dapiris, Irebebi, Adgil Zajaris, Arajti, Objekti, Mačoris, Banki, Šenabadak, Azina, Čuan, Kithet, Tanam, Šlomlep, Samo, Igestuare, Androis, Tuis, Kamerebi, Čanac, Arebi, Magram, Sinjan, Kitva, Zavek, Pasu, Hoben. Iho gera, bavshe bushedin gartqilebi. Nu shedi khat, ar gariqo. Qovel game politsias vizakhebit. Drifti, tsamali, ai tu ki rame sibinzure khteboda khteboda. Qovel game iqo chkhobi. Qovel game dajrats. Erti gogo gardaitsvala 4 ugono tsaiqones. Ai gatishulebi da ise 4 mankada dagvintries. Chkhobis dros. Mi akhla gavigi amtsutshi. Ragaiget. Vigat smovide da tkora dauchrida. Namdila tarvitsi mete yaratsa. Politsia kho mar ginakhavt gushinan dges adgilze. Karapari gagigia. Zen agvagigia, chvens menashi ara momda. Chuan aseve vesaubrat im pirebs romlebit shemtkhovis adgilas ak imqopebodran mat wins piroladi dakhmareba gauzia dashavebulebs rogorc isini qobian gansakutrobit daiguiana sastrafom da iseni izulebuli gaxtren rom piroladi dakhmareba gaetziat am sami adamianestvis romelta emotsiuri mdgomareobats iqo zalyan mzime adgilze sastrafomde movida politsia romelits iqo dabneuli da politsiamats aritsoda ra sheizleboda rom gaeketebina radgan sastrafo iguianebda da amis paralelurat adgilze konfliktis ახალი კერები ჩნდებოდა, მაგრამ პოლიციას მათი განეიტრალება არ უცდია. არ უცდი, რატომ მოხდა მიზეზი შელაპარაკება, ან და უბრალოდ თან ჩავგვირბინეს რამოდენიმე დაახლოებით 20 კაცამდე, რა აქედან ბოლოს როგორც გაირკვანვი ეს სამი მეგობარი იყო ერთ ხარეს და დანარჩენი მეორე მხარეს. ან დავინახეთ ის დაჭრილი ადამიანები წამოვიდნენ ჩვენსკენ. ხო და როცა დავინახეთ ანუ სისხლიანი ადამიანები პირველი რაც იყო მივედით მისახმარებლად და ერთს ქონდა ხელის არეში იყო ღრმად დაჭრილი ანუ მთლიანი ქსოვილებიც ჩანდა შეუარაღებელი თვალით კარგად გამოჩნდებოდა თუ რა იყო და როგორ აქ შეიქმნა ახალი კერები ანუ ჩხუბის სხვა ადამიანებს შორის და არც დაცვა აშველებდა ამათ და არც ანუ პოლიცია ერეოდა მით უმეტეს როცა ანუ ეკიპაჟი პოლიციის საპატრულო ეკიპაჟი როგორც კრიმინალის ისე საპატრულო პოლიციის წარმომადგენელი იყო დაახლოებით რა ვიცი ანუ 10 ეკიპაჟა 10 ეკიპაჟამდე იქნებოდა და ანა მხრიდან დაახლოებით სამ ახალგაზრდას გამოიკიდა 20-30-მდე პირი ცივი იარაღებით და სხვადასხვა ასე რომ ვთქვათ აღჭურვილობით კრიმინალური აღჭურვილობით და აი აქ უკვე ავტობუსის გაჩერებასთან აი ეგრეთ წოდებული ჩხუბი უხეშად რომ ვისაუბროთ და ესე უმოწყალოდ არა ადამიანურად ერთმანეთი გაიმეტეს იმისთვის რომ ფაქტიურად გაიმეტეს სასიკვდილოდ ეს სამი ახალგაზრდა ერთი მათგანი იყო თავში დაჭრილი და ზურგში ფილტვთან ახლოს როგორც ექიმებმა განაცხადეს ფილტვთან 2 მმ-ში იყო ზუსტად და მეორე იყო ხელის კუნჩი დაჭრილი, ხოლო მესამე ნაცემი იყო ძალიან მძიმედ.
შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ამ დროისთვის დაკავებულია ერთი პირი, გამოძიება მიმდინარეობს 19-19 მუხლით, რაც გულისხმობს განსაყრელობის მცდელობას დამამძიმებელ გარემოებებში. დაშავებულები მაშინვე გადაიყვანეს კლინიკაში, ორი მათგანი უკვე გაეწერა, ერთი კი, რომელიც განსაკუთრებით იყო დაშავებული, მკურნალობას ამ დრომდე განაგრძობს კლინიკაში, მაგრამ მის ოჯახს არ სურს კომენტარის გაკეთება, შესაბამისად კლინიკაც თავს იკავებს კომენტარის გაკეთებისგან, რაც შეეხება დაკავებულ სავარაუდოდ ბრალს მას დღეს წარუდგენენ. Მადლობა ნინო. ნინო ჟიჟიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სპეცოპერაცია აჭარაში. სპეცრაზმი დილიდან მობილიზებულია ბათუმსა და ქობულეთში, ჩხრეკაერთდროულად რამდენიმე მისამართზე მიმდინარეობს. დაკავებულია ეგრეთ წოდებულ ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი რამდენიმე პირი. რას ედავება მათ გამოძიება და დასრულდა თუ არა უკვე სპეცოპერაცია? თეა ვაშალომიძე ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. დეტალებით გისმენთ, თეა. დიახ, ქეთი, სპეცოპერაცია აჭარაში რამდენიმე ლოკაციაზე მიმდინარეობს. სპეცოპერაცია დაახლოებით დილის 5 საათზე დაიწყო ბათუმსა და ქობულეთში. ჩვენ ვიმყოფებოდით იმ ადგილებში, სადაც სპეცოპერაცია ჩატარდა. გავესაუბრეთ მეზობლებს, ისინი დეტალებზე არ და ვერ საუბრობენ, თუმცა ერთმა მათგანმა დაგვიდასტურა, რომ დილის 5 საათზე უჩვეულო ხმები გაიგო, თუმცა პოლიციელები მას არ შეუმჩნევია. დაკავებულია ჩვენი ინფორმაცია რამდენიმე პირი, რომლებსაც ქურდულ სამყაროსთან კავშირს ედავებიან, და ასევე ჩვენი ინფორმაციით საქმეში ფიგურირებს უცხოეთში მცხოვრები კანონიერი ქურდები. დეტალები ამ დროისათვის უცნობია. სავარაუდოდ შინაგან საქმეთა სამინისტრო რამდენიმე წუთში გააკეთებს განცხადებას ამ თემასთან დაკავშირებით. Arapeli kaptene, arapeli arıp kare mezarşı. Ne oldu? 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 არ დამინახია ნამდვილად, დედას გერიცები არ აღერ, ნამდვილად არ დამინახია. შიგნით მუშაობდი, მე არ დამინახია ნამდვილად. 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 ჩვენი ინფორმაციით აჭარაში სპეცოპერაციები დილის 5 საათიდან დაიწყო. ამ ეტაპისათვის დეტალები უცნობია. სავარაუდოდ დღის განმავლობაში შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ თემასთან დაკავშირებით განმარტებებს გააკეთებს. მადლობა, თეა. თეა ვაშალომიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ბათუმიდან ვინ მოკლა თამაზ გინტური? რა ბერკეტები აქვს ოფიციალურ თბილისის მძიმე დანაშაულში ბრალდებულების გამოსავლენად და გაიზრდება თუ არა 82-ა ტატუნაშვილის სია? ოპოზიცია ხელისუფლებას უმოქმედობაში ზდებს ბრალს. ისინი თამაზ გინტურის მკვლელების დასჯას და ტატუნაშვილი 82-ა სიაში დამნაშავეების შეყვანას ითხოვენ. ოპოზიცია ახალი რეზოლუციის დამტკიცებასაც ითხოვს, სადაც ამ მოთხოვნებთან ერთად დეოკუპაციის სამოქმედო გეგმის დეტალებით გაიწერება. ნატალი ჯახუტაშვილი ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში ამ თემით. გისმენთ, ნატალი. ამ რეზოლუციაში ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი ჩანაწერებია გაკეთებული. უპირველეს ყოვლისა დაგმობილია რუსული აგრესია, საოკუპაციო რეჟიმის მიერ ჩადენილი დანაშაულები და ასევე საქართველოს მოქალაქეების უფლებების უხეში დარღვევის ფაქტები ოკუპანტების მხრიდან. ოპოზიცია მოითხოვს, რომ გაფართოვდეს 82-ა ტატუნაშვილის სია და ამ სიას დაემატოს იმ პირების სახელები და გვარები, რომლებმაც მოკლეს თამაზ გინტური. მით უმეტეს, ჩვენ გვახსოვს, რომ რამდენიმე დღის წინ, როდესაც ქართული ოცნება ბალში იყო ჩასული, მართველი პარტიის წევრებმა, მათ შორის ირაკლი ზარქვამ, დაადასტურა, რომ ეს მკვლელები არიან იდენტიფიცირებულნი უკვე, მიუხედავად იმისა, რომ საგამოძიებო ორგანოები ოფიციალურად არც ადასტურებენ, არც უარყოფენ ამ ინფორმაციას. მართველი გუნდის ოპონენტები ამბობენ, რომ უმნიშვნელოვანესია დეოკუპაციის სტრატეგიაზე დაიწყოს მუშაობა მართველმა პარტიამ და კოორდინირებულად ითანამშრომლოს ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან, საერთაშორისო
სამთავრობო ასპარეზზე აქტიურობა მნიშვნელოვანია საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, თუმცა როგორც ჩანს ქართული ოცნება არ აპირებს რომ შეუერთდეს ამ დოკუმენტს და არ გეგმავს რომ პარლამენტმა მიიღოს ეს უმნიშვნელოვანესი რეზოლუცია. დღეს უკვე მართველი პარტიის დეპუტატები ამბობდნენ რომ არც ერთ დოკუმენტს რომელზეც მუშაობს ოპოზიცია ისინი ხელს არ მოაწერენ. ოპოზიციის ეს ყალბი, ასე ვთქვათ, მუშაობა და საზოგადოებისათვის თვალში ნაცრი შეყრა, ვითომ ქვეყნისათვის რაიმე დადებითის გაკეთება უნდათ, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ მათი მცდელობა. მე მათი, ასე ვთქვათ, შემუშავებული ტექსტი არ წამიკითხე და არც ვაპირებ, იმიტომ რომ მათი ნებისმიერი ნარატივი მიმართულია ქვეყნის წინააღმდეგ. მათი ნებისმიერი განცხადება არის ქვეყნის იმიჯის შელახვა და არ ვაპირებ სერიოზულად განვიხილო ან თუნდაც წავიკითხო მათი განცხადება. ამ რეზოლუციის დაინიცირება ჩემი აზრით სწორი იყო იმ თვალსაზრისით, რომ საზოგადოებამ დაინახოს რა რეაგირება უნდა ქონდეს პარლამენტს ამ შემთხვევაში, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს რეზოლუცია გაიზიარებს ყველა იმ ინიციატივის ბედს, რომელიც ოპოზიციამ ამ პარლამენტში წარადგინა, იმიტომ რომ იქ სადაც საქმე შეეხება რუსეთის ინტერესებს და ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ რუსეთის მიერ განხორციელებული ქმედების დაგმობას, ჩვენ ყველას გვახსოვს, რომ ქართული ოცნება ან დღის წესრიგში არ აყენებს საკითხს, ან რაიმე ალტერნატივას აყენებს, საიდანაც გამოცვლილია შესაბამის შინაარსი. ვფიქრობ, რომ ამ რეზოლუციის შემთხვევაში ასე მოხდა. 82 ტატმაშვილის სიაში გინტურის მკვლელების შეყვანა, პასუხისგებელი უწყების განსაზღვრა, ვინც განახორციელებს აი ამ 82 ტატმაშვილის სიის აღსრულების საკითხს და შემდეგ მისი მოსმენა, ესე ვთქვათ, საქართველოს პარლამენტში და დეოკუპაციის სტრატეგიასთან დაკავშირებული ნაბიჯების კამპიონ ნაბიჯების გადადგმა. ეს ახლა არის ოკუპირებული ქვეყნის პოლიტიკური დღესასრიგის ანი და ბანი. ამაზე როგორ შეიძლება უარი თქვას? მე მოუწოდე გუშინას ბიუროზე, მათ სავარაუდოდ დაგეგმილია სამ საკითხის თაროზე შემოდება და ასე ვთქვათ, დროის გაწევა, რაც დახელოვნებული აქვს სამწუხაროდ პაპუაშვილის თავმჯდომარეობით ამ პარლამენტს. იმისთვის რომ ეს ტრაგედიები არ განმეორდეს და ჩვენ არ გვიწევდეს მორიგჯეზე სამძიმრების თქვამა, ყველა დამნაშავემ, ვინც ქართულს შეეხება, მოკლავს, ასე ვთქვათ, გაიტაცებს, უნდა იცოდეს, რომ პასუხს აგებს, დაუსჯელი არ დარჩება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ აუცილებელია 82 ტატმაშვილის სიას დაემატოს, რა თქმა უნდა, ახლა მომხდარი გინტურის მკვლელობის საქმე და დაიდენტიფიცირდეს ის მკვლელები, რუსები, ოკუპანტები, აგრესორები, რომლებმაც არაადამიანურად ლოცვის გამო მოგუჭლეს ქართველი ადამიანი. ოპოზიცია საუბრობს იმაზე, რომ მნიშვნელოვანია ქმედითი ნაბიჯები გადადგა საქართველოს ხელისუფლებამ ამ მიმართულებით. მაგალითად, მათი ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნაა, რომ სანქციები დაუწესდეთ საოკუპაციო რეჟიმის იმ წარმომადგენლებს, რომლებიც არ ღვევენ საქართველოს მოქალაქეების უფლებებს. ეს რეზოლუცია გუშინ პარლამენტში ბიუროზე დარეგისტრირდა, ჯერჯერობით კომიტეტებზე უნდა იმსჯელონ ახლა ამ დოკუმენტზე. ამის შემდეგ კი პლენარული სესიის ხდომაზე კენჭისყრაზე გავა საკითხი, თუმცა ჯერჯერობით უცნობია პარლამენტი დაამტკიცებს თუ არა ამ რეზოლუციას, იქიდან გამომდინარე, რომ ქართული ოცნების მხარდაჭერა ამ დოკუმენტს არ ექნება. მადლობა ნატალი. ეს ნატალი ჯახუტაშვილი იყო. და როგორ აპირებს ქართული ოცნება ევროკავშირისგან მიღებული დავალების შესრულებას? ქვეყანა ახლა კიდევ უფრო დიდი გამოწვევის პირისპირ დგას, ვიდრე ევროკომისიის დოკუმენტის გამოქვეყნებამდე. ქვეყანამ 9 მოთხოვნა უნდა შეასრულოს. წინააღმდეგ შემთხვევაში ევროკავშირთან მოლაპარაკებები აღარ შედგება. ოცნება ამტკიცებს, რომ პირობებს შეასრულებს რა ბედიელის ევროპულ პერსპექტივას ივანიშვილის გუნდის მართველობის პირობებში. ამ წუთებში პარლამენტში სესია იწყება, სადაც მთავარი თემა სწორედ ევროკომისიის მკაცრი დათქმები იქნება. თათია წოწონავა ჩაგორთება ამ თემით პირდაპირ ეთერში. გისმენთ, თათია.
Am tot hepșii să canum de bol organul și scudoma iți evad gres politicuri care înscade pe bistria, da Didi Alba Tobit, debat e bisum tavari sa kitrik, nebastore de Eurocomisie, recomandația romelic gaița, ramdeni metrist, inda istra halidat, kma romelic a sebe gaița, raciuni strategiului partnerii sunt hridan, dres martol guntan, ciuen de alurat cu surda gagului, să dat kma bi romelic gaița, rada macioris, ciuen kithet cartul iot nebistar, mama genepsim, sama ahal, ciuenet ertandak, au și rabit, să romelic aris dezinformația, stambrzoli sau ucile globa, orieta sau ucile au trhitlis sa parlamentul arceune, bistavi suplacat, arabi sau ucile globa, da, se vei sagare o politică stanhodra, eurocaușeris usaptoibise, da, sagare o politică stan, martol gunci, am boben romisini, coala nabit scadat gaven, eurocaușeris integrație este sta, am odrulat sau brobeni mazeromisini, arab ireben șeuert, nen rusetis mi mart sancție, psmi uheda od imisarom, eurocaușeris elpsis canțha debații, oram denimetristin, radio tavis supleba stan interviu și rom, arsebups mulodini eurocaușeris, rom, cartul iot nebisa politica ikneba rusetis nehisk en mimartuli da sancție tandak avșrebit ikneba concretul in abidjebi gadat gmuli dezinformația stambrzolas rače heba ჩვენ მართვა გუნდს შევახსენეთ მათივე განკეთებული განცხადებები მაგალითად კახა კალაძის მიერ განკეთებული განცხადება რომელიც წინა წელს ამბობდა რომ კანდიდატის სტატუსი იმიტომ არ გვაძლევდნენ თითქოს რომ საქართველო არ ერთვებოდა ომში დღეს ქართული ოცნება ამ განცხადებებს აღარ განმარტავს და ამბობენ რომ დეზინფორმაცია ზოგადად ჩვენს ქვეყანაში მნიშვნელოვანი პრობლემაა ჩვენ ძალიან ბევრი დოკუმენტი და განცხადება გვაქვს, რომელიც საერთოა და ვიზიარებთ ევროკავშირთან ერთად, მაგრამ ჩვენი არაღიარების პოლიტიკიდან გამომდინარე არსებობს საკითხები, რომელზეც ჩვენ ესე ვერ ვსაუბრობთ, ვერ ვიღებთ იმ განცხადებებს და აქედან გამომდინარე ეს სავსებით გასაგებია ჩვენი ევროპელი პარტნიორებისთვის. დეზინფორმაცია არის დიდი გამოწვევა, რომელიც არის არამხოლოდ საქართველოში, ასევე ევროკავშირში. ხო, კანდიდატის სტატუს არ გვაძლევენ, იმიტომ რომ საქართველო არ ჩაერთო სანქციები და სანქციებში და ომში. Mă kidă vreodată când am vorbit cu tine. Dezinformația are istoria, mișcul oamenii gamotului, romelii ce aibă, aram cholut să cartulos, aramet bev să cheltuiesc. Este samtu haroria loba, romelii stau în medrobași, romel tânăt stau în medrobași, ce înguiți aibă cam plăbă. Imdenat, ai imdenat, ubralo tu, herhul de gomare obași, igdept tau, ta am ara relevantul, da, mă kidă bulim. Unde vă poate ierti ani, imi asta dacă aușire bitrum, dia, cu ecana sa, cu salia, mișne lovane, progresi, rad, samartli, ne adicne, șepa se buli, de nasul adimisarul, esgagi hartet, nasul muzra obasta, ne ertat hart, ceri supalne. Cu ena gagi etebi, ta se dican schade, ba cartul este nemis lider, pentru da sa vreți stil lops, ce înseamnă și cartul asta. Cu ena, cu ena, ihem zvane lot, imit rom. Cu ecana sa, cu salia, mișne lovane, progresi, cu când am gădat gazalele, nu știu lovani, n-a bijebi, știu că odată periscava că te uiți mistuis. Rom, is logicuri, da s-a strulit. Rasa știu ni eurointegrația cu ea, es miu cano pol. Da s-a vlet, iom și agari, trebuie știu că canas. Ide vertical geuna. Tu când am ustenit niște lucruri. Vertical situat, forma are stavd gebi, mașina. Da s-a gebi am agram, sau câte guinda da. Es mis, tu es tu când gindi. Ai dezinformație este cel, dezinformație este cam zola, bătonan. Sabolo gadat scotileba, candidatii statusis minice bazet, hutme december sikneba, eurocaușurii s-au zdașuidit, kvehnis lideris mier, mirebuli, da opoziția și ambubedom, tavidam bolom de cartul iot nebisprale uloba isrom. Treșcuen asociirebuli trios danarce norque, anas Ucraina sta Moldova, sertina bigit, ceamul cebit Ucraina da Moldova, ucoi, snian mola parakebeps, agat euriane baze, cuenki, mușa optimistuis romivihot, candidatii statusis, da esaris, tavidam bolom de martuali gundis mier, gadat gmulina bigebișe de ghisrom. Urițelia, ucoi matacut camotschadebuli omi, ciuani da savleli partnere bistine, abdecta dezinformațiul campanii satave și store darian heli suplebis. Lidere bia să vei opoziția și sau probeni mazerom, cartul iot nebis pirobeb și candidatii statusii, knebam holot, forma lobada, auțile belia, imisatuis rom, ciuani da avit hot gaze, vriane bazemul aparagebebi eurocau și tan martolobada, cartul iot neba și țolos. Eurocaușirba n-a ძალიან კარგად, რომ საქართველოს ხელისუფლება არათუ არ ასრულებს ევროკავშირის მოთხოვნებს, არამედ ამ ერთი წლის მანძილზე მთელი რიგი მიმართულებებით გადაიდგა ნაბიჯები უკან. ამიტომ, როდესაც ევროკავშირმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ კომისიის დასკვნა გზა გახსნას გაწევრიანების პროცესის დასაწყებად, აქვე დაწესდა ძალიან ნათლად ის მოთხოვნები,
რომელიც უნდა შესრულდეს, რაც აჩვენებს, რომ ევროკავშირი ამ სტატუსის მინიჭების პროცესში ხელმძღვანელოს პირველ რიგში ქართველი ხალხის ინტერესებით და აგრძელებს ზეწოლის მექანიზმების შექმნას ხელისუფლებაზე, რომელიც ხელს უშლის ჩვენს ევროპულ მომავალს. მე არ მაქვს პირდაპირ გითხრათ მოლოდინი, რომ ხელისუფლება, რომელმაც ერთხელ უკვე არ შეასრულა მოთხოვნები, მეორეჯერ დაყენებულ პირობებს შეასრულებს. დადებითი რეკომენდაცია კანდიდატის სტატუსზე და დიდი ალბათობით კანდიდატის სტატუსის, რომელიც ცნობილი გახდება 15 დეკემბერს, ამაზე გადაწყვეტილება ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები მიიღებენ საქართველოს მოქალაქეების ნების გათვალისწინებით და გეოპოლიტიკური შესაძლებლობის გათვალისწინებით, რომელიც ჩვენ გვაქვს. თორე მოლოდინი იმისი ბრუსელში და სტრასბურგში არავის არ ჯერა იმისი, რომ ქართული ოცნებას აქვს პოლიტიკური ნება ეს რეკომენდაციები შეასრულონ. რა თქმა უნდა, შემთხვევითი არ არის მნიშვნელოვანი სამი პუნქტის დამატება, ეს არის თავისუფალი სამართლიანი და კონკურენტუნარიანი არჩევნები, ეს არის დეზინფორმაციასთან ბრძოლა და საქართველოს საგარეო კურსის თანხვედრა ევროკავშირთან. აი ამ სამი პუნქტის დამატებით ევროკავშირმა პირდაპირ უთხრა რუსულ ოცნებას ის, რომ ეს არის ის სამი მესიჯი, რომელსაც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები იყვნენ 2024 წლის არჩევნებში. ქართული ოცნების პრობლემებიდან კი არა, ქართული ოცნების ბჭყალებში დამსახურება, მათ შორის ეს ახალი საკითხები, რეკომენდაციებში. ხა ჩვენ იცით, თქვენ უკვე ფაქტობრივად 2 წელია ვამბობთ, რომ აი ამ წლების ბოლო 2-3 წლის განმავლობაში მოხდა ქვეყნის ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი უკანსლო დემოკრატიის გზაზე. ჯერ კიდევ მანამდე ვამბობთ, ამას სანამ ასოცირების უბრალოდ სტატუსის, კანდიდატის სტატუსის საკითხი დაიწყებოდა. ხო, გამოჩნდა რა, რომ ეს არის ტყუილი, ეს არის პროპაგანდა და ეს არის დეზინფორმაცია. ეხლა მე გუშინ უსმენდი პაპუაშვილს და წელიწად ნახევარია ხალხმა, პოლიტიკურმა ძალამ სპეცრაზმი შექმნა პარლამენტში იმისთვის, რომ ელანძღა სტრატეგიული პარტნიორები დასავლეთი ევროკავშირი. და მთელი კამპანია ააგეს, რომ თურმე ჩვენ სანქციებს გვაძალებდნენ აქ, ჩვენი მოქალაქეების ეკონომიკურ დაზიანებას გვაძალებდნენ და მაგიტო არ გვაძლევდნენ სტატუსს. ოპოზიციაში საუბრობენ იმაზეც, რომ შესაძლებლობის ფანჯარა ჩვენთვის არის ახლა გახსნილი, ვინაიდან 2024 წელს არჩევნები არის ევროკავშირში, ევროპარლამენტში და დიდწილად შეიძლება შეიცვალოს ის მოცემულობა, რომელიც ახლა არის დამდგარი, თუმცა ასევე ისინი ამბობენ იმასაც, რომ ქართული ოცნების პირობებში მათ არ აქვთ მოლოდინი, რომ ევროკომისიის 9 დათქმა შესრულდება. მადლობა თათია, ეს თათია წოწონავა იყო. ფერეიდნელი ქართველები სახელმწიფოსაგან ბინადრობის უფლებას ითხოვენ. ამბობენ, რომ რამდენიმე წელია ისინი საქართველოში ცხოვრობენ, მუშაობენ, თუმცა არერთი თხოვნის მიუხედავად ეს უფლება ვერ მიიღეს. ისინი ხელისუფლებას მათი უფლებების დარღვევასა და დისკრიმინაციულ მიდგომაში ადანაშაულებენ. ერთი საათზე მეტია ფერეიდნელი ქართველები იუსტიციის სახლში სერვისების განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელს ხვდებიან, დასრულდა თუ არა უკვე შეხვედრა და თუ დასრულდა, რა შედეგით ამას საბა ბუაძე გვეტყვის გისმენს საბა. ფერეიდნელ ქართველებს ქართველებთან შეხვედრა სერვისების განვითარების სააგენტოს წარმომადგენლებმა უკვე დაასრულეს და დღევანდელ შეხვედრაზე ფერეიდნელ ქართველებს უნდა გაეგოთ მიიღებდნენ თუ არა ისინი ბინადრობის უფლებას, რადგანაც საკმაოდ დიდი ხანია ისინი ცხოვრობენ და მუშაობენ საქართველოში, თუმცა დღეს გაირკვა, რომ ამ უფლების მინიჭება სახელმწიფო მათთვის არ აპირებს, რადგანაც ეყრდნობიან მხოლოდ და მხოლოდ ერთ განცხადებას და ეს არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ის განცხადება, იმასთან დაკავშირებით, რომ ფერეიდნელი ქართველები საქართველოსთვის არიან საფრთხე შემცველები და შესაბამისად მათ ბინადრობის უფლება არ უნდა მიენიჭოთ. ეს კი ხდება იმ ფონზე, როდესაც საქართველოს ტერიტორიაზე შემოდის მილიონობით რუსი ტურისტი და ისინი არამხოლოდ ბინადრობის უფლებას არამედ მოქალაქეობასაც კი იღებენ. ამის შემდეგ უკვე ფერეიდნელი ქართველები აპირებენ, რომ წერილობითი ფორმით მიმართონ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, მოითხოვონ მათთან შეხვედრა და სწორედ ამ ფორმით მიიღონ პასუხები იმასთან დაკავშირებით, თუ რა ფორმით არიან ისინი საფრთხის შემცველი ქვეყნისთვის, იმ ქვეყნისთვის, სადაც წლებია მუშაობენ და ცხოვრობენ. ჩვენ გვაინტერესებდა პასუხები, თუ რატომ ხდება ისე, რომ ბინადრობის უფლებას არ აძლევენ უმეტეს შემთხვევაში ფერეიდნელ ქართველებს და მათ მასიურად უარსებობენ. და ეს ხდება იმ ფონზე, როდესაც სხვა მრავალ ეთნოს ბინადრობასთან დაკავშირებით არანაირი პრობლემა არ აქვს ჩვენს ქვეყანაში. და ამასთან დაკავშირებით მოხდა შეხვედრა
servisebis ganvitarebis agentos khemzvanelobastan da miwiget zalyan moklet rom gitrat is pasofi rom isini mokvedeben kholot kanonit da svadasva uzqebebidan dasknis sapudzelze aris martis uari anu am shemtkhovashi sakme gvaqs სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის. ეს შემდგომი ნაბიჯი იქნება ის, რომ ჩვენ მოვითხოვთ შეხვედრა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან. ცხოვრების უფლება მოგცემ ჩვენ, რომ შეგვიძლიოს ვიცხოვროთ საქართველოში, როგორც ჩვენ წინაბარ მიწაწყალს. პასუხი რამე? და პასუხი იყო, რომ ამ უწყვევიდან არაფერი ხელშეშლილობ, არაფერი არ არის და უნდა მიმართოთ სხვა უწყვებს, რომელიც არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს. ვადები უკვე ამოწურული არის ფერეიდნელი ქართველები, რომლებიც ახლა საქართველოში იმყოფებიან, უკვე არალეგალებად ითვლებიან და შესაბამისად მათ უახლოეს მომავალში უნდა დატოვონ საქართველოს ტერიტორია და გაემგზავრონ ირანში, თუმცა დღევანდელ შეხვედრაზე მათ ჰქონდათ მოლოდინი იმასთან დაკავშირებით, რომ მიიღებდნენ კონკრეტულ პასუხებს, მიიღებდნენ თუ არა ბინადრობის უფლებას საპროტესტო აქციების შემდეგ, თუმცა როგორც გაირკვა, ისინი კვლავ რჩებიან სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისთვის საფრთხის შემცველ მოქალაქეებად, შესაბამისად ამ ეტაპისთვის ისინი ბინადრობის უფლებას ვერ მიიღებენ. ალბათ საბაბუაძე იყო.